მშვიდობისა მეგობრებო, როგორა ხართ აბა ჩემო? სიცოცხლეებო, რა ვიცი აბა, თქვენთან როგორ არის სიტუაცია, ჩემი სიტუაცია, ეს არ მივდივარ ბაღში, მიყვები ჩემ ქუჩებს. პირუჩუნმათ მივდივარ ბაღში. ანა მარია გაფრინდა მერცხალისავით სკოლაში. აბა რა ვიცი, ესეთია ჩვენი სიტუაცია. გუშინ პოსტალიონში გაბეჩაუბული ვიჯექი. <laughs> დედი, გაიგე, გაკითხეთ. გეძინებოდა? მეძინებოდა. ადრე წამოვედი, მეძინებოდა. არა უშავს. არა უშავს, არა უშავს. და ერთი სიახლეც უნდა მოგიყვეთ. ცეკვაზე მივედი, იცით, ჩემო მეგობრებო. აი, ისეთი ცეკვავი უნდა გამოვიდე, რომ მეტი არ შევე, მოცეკვავე უნდა გამოვიდე. ჩემაირი მოცეკვავე არავინ არ იქნება. მე ვიქნები მოცეკვავე. კარგად ვიცეკვებ. ხო, დედი. და ესეთია ჩვენი სიტუაცია. აბა დედი, შენი სიტუაცია როგორ არის? კარგი. It's okay. <laughs> ვისწავლე, იცი? ოჩ. და ეხლა დააგე მშვიდობო ჩემო მეგობრებო. აბა წარმატებული დღე, თქვენი მე კეკოება, მშვიდობიან დღე. ყველა შემგან ძალიან მიყვარხართ დიდი გული და პატარა გული.